მსოფლიო ფერწერული შედევრები, ისტორიული ბარელიეფები, უძველესი ხელნაწერი ბიბლია და ყურანის ნაწილი შედევრები კოლექციებიდან დღეს ხელოვნების მუზეუმში ახალი უნიკალური გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე ასევე წარმოდგენილია მუზეუმის რეაბილიტაციის პრეზენტაციაც. Მსოფლიოს ყველა დიდი მუზეუმისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ექსპონატი იქნებოდა რომ ქონოდა. Და ეს ბედნიერება ჩვენ მუზეუმს ხდა წილად. Lucas Cranachis, Machankali, Helovnebis muzeumში დაცული შედევრების კოლექციიდან ერთ-ერთი მთავარი ექსპონატია. Რენესანსის ჩრდილოელი მხატვრისთვის დამახასიათებელი სტილით შესრულებული ყოველდღიურობის ამსახველი კომპოზიცია ხელოვნების მუზეუმში მეოცე საუკუნის 20-იან წლებში მოხდა. Მეცაუკუნის 20-იან წლებში ის იყო შეძენილი კერძო პირისგან და ასე მოხდა ჩვენთან მუზეუმში და მინდა ვთქვა რომ ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული ლუკას კანახის შემოქმედებაში ერთ-ერთი გამორჩეული ფერწერული ტილო. სხვადასხვა ფერწერულ ტილოებთან ერთად გამოფენაზე წარმოდგენილია ქართველი და მსოფლიო ხელოვანების უნიკალური ნამუშევრები. ქვის, ლითონისა და თიხის სხვადასხვა დანიშნულების არტეფაქტები, ყურანის ხელნაწერის თავფურცელი, ყარაჯული მხატვრობის უნიკალური ნიმუში, სვეტისხოვლის კანკელის ფილა და სხვა ქართული ხელოვნების გამორჩეული ნიმუშები. ასევე დამთვალიერებელ საშუალება ექნება იხილოს პიკასოს თვალით დანახული ფიროსმანაშვილი. ესეთი გამოფენა ძალიან დიდი ხანია არ ყოფილა ყოველშვაში მე არ მახსოვს და ჩვენ ვცდილობთ რომ საზოგადოებას წარუდგინოთ როგორც ჩვენი მემკვიდრეობა ისე მსოფლიო მემკვიდრეობა და პირველ რიგში ეს არის მომავლისთვის აქ არის ბევრი საგანმანათლებლო პროგრამა რათა მომავალმა თაობამ იცოდეს როგორც საკუთარი წარსული ისე მსოფლიო ხელოვნება გამოფენის გახსნაზე ხელოვნების მუზეუმის რეაბილიტაციის გეგმის პრეზენტაცია გამართა. პროექტი უკვე დასრულებული არის და იწყება სარეაბილიტაციო სარემონტო სამუშაოები და მე ძალიან მიხარია რომ ათწლეულების განმავლობაში ეს პრობლემა რომელიც გადაუწყვეტელი იყო დღეს არის სწორედ დასაწყისი იმ პროცესის, როდესაც ეს შედევრები შესაბამის გარემოში, შესაბამის საგამოფენო სივრცეში და შესაბამისი პირობებით ფონდებში, ახალ ფონდებში განთავსდება. გამოფენა ხელოვნების მუზეუმში ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. შაბათ-კვირას კი დამთვალიერებელს შედევრების კოლექციის ნახვა ყოველგვარი საფასურის გარეშე შეეძლება.